პოლიტიკური დევნა გრძელდება ოლიმპიური ჩემპიონის და ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის შოთა ხაბარელის ძმისშვილი ბიძის კანდიდატად დასახელების შემდეგ ქართლის სპორტსკოლის დირექტორის მოადგილის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. თუმცა მას შემდეგ რაც მეცხრე არხმა ქართლის გამგებელს ხაბარელის სამსახურიდან გაათავისუფლების შესახებ შეკითხვა დაუსვა მას 20 წუთში დაურეკეს და სამსახურში აღადგინეს. შოთა ხაბარელი აცხადებს რომ სამსახურიდან გაათავისუფლება მის რძალსაც ემუქრება რომელიც ქართლის საჯარო სკოლის პედაგოგია. დეპუტატობის კანდიდატების ოჯახებს სხვა რეგიონებშიც ავიწროებენ სამსახურიდან ქართლის ოცნების ონის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატის მეუღლეც გაათავისუფლეს, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდა. ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელის ძმისშვილი მირზა ხაბარელი მეცხრე არხზე გასული ინფორმაციის შემდეგ სამსახურში აღადგინეს. ვერ ხვდები რა მოტივით, რის გამო შეიცვალა ეს ყველაფერი, მაგრამ მეცხრეს ახლა რო ახლა განთავისუფლებული სამსახურიდან და დაკვირვებული დავჭი, მეტი არაფერი შემიძლია თქვა. არავითარ ინფორმაცია არ გამაჩინა, იმიტომ რომ იცით რო ეგ არის აიპი დამოუკიდებელი ორგანიზაცია. ქართული ოცნების კრწანისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი შოთა ხაბარელი ამბობს, რომ სამსახურიდან გათავისუფლება მის რძალსაც ემუქრება, რომელიც ქარელის საჯარო სკოლის მასწავლებელია. მომივიდა ცნობა, რომ არის საშუალება, რომ ჩემი რძალის განათავისუფლება, მისი მირზას დედა, ის არის მასწავლებელი რაიონში და აი ესე მიმდინარეობს არა მარტო ჩემს ახლობლებზე, მთლიანად ჩვენ მხარდამჭერებზე ეწოლა. ხაბარელის გარდა გუშინვე სამსახურიდან გაათავისუფლეს ქართული ოცნების ონის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატის თემურ ჯაფარიძის მეუღლე მზია მარკოიშვილი, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდა. როგორც კი მე წარმოადგენს ონის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატობაზე, მეორე დღეში მეუღლე გაათავისუფლეს ყოველგვარი ახსნაგან მარტების გარეშე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან ძალიან ბევრი ადამიანი გაათავისუფლეს და უწყებათა შორის კომისიას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც ადამიანები თავისუფლდებიან სამსახურებიდან და როგორც ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, მათი განთავისუფლების სავარაუდო მიზეზი ეს არის პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლება. ეს ფაქტი ჩვენთვის უცნობია, ჩვენ გამოვეცით რეკომენდაცია ამ საკითხთან დაკავშირებით შემცირდა შემცირებები საჯარო დაწესებულებებში ამ კონკრეტულ ფაქტს შევისწავლით. უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე ყოველას ახსენებს, რომ პოლიტიკური ნიშნით ადამიანების სამსახურიდან გაშვება კანონით დასჯადი ქმედებაა.